მოგესალმებით. დღეს, ესე იგი, ხელთ გვაქვს ნაწყვეტები ჩვენი ერთ-ერთი უსაყვარლესი ნაწარმოებიდან, ნოდარ დუმბაძის მე, ბებია, ილიკო და ილარიონი. ფრაგმენტები, რომლებიც სავსეა, რა ვიცი, განუმეორებელი გურული იუმორით, სითბოთი, ყველას გვიყვარს. მართლაც და ჩვენი ამოცანა ამ ნაცნობი ბევრჯერ წაკითხული სცენების მიღმა ჩავიხედოთ. ვცადოთ დავინახოთ რა ხდის ამ პერსონაჟებს ასე ცოცხლად, რატომ გვამახსოვრდება ეს ეპიზოდები ასე კარგად. მოდი დავიწყოთ იმით, რაც ალბათ პირველივე წაკითხვისას ყველას გვატყვევებს. უდავოდ, იუმორი. ხო, აი თუნდაც ბებიას მცდელობა ზურიკელას გრამატიკის პირი აუხსნას. პირი რა არის და პირია. ეს ხომ, რა ვიცი, კლასიკაა. ანის სკოლის ეპიზოდები, მასწავლებლების დახასიათებები, ფიზიკოსი რომ ამბობს ვაშალომიცის მოძრაობაში მოყვანას ვერანარი ენერგია ვერ შეძლებსო. არის რა დებს ამ ერთი შეხედვით უბრალო კომიზმის მიღმა? საინტერესო კითხვა. იცით, ეს იუმორი ხომ მხოლოდ სიტყვების თამაში არა. ის ესე იგი პირდაპირ იზრდება პერსონაჟების ხასიათიდან. იმ გარემოდან, სადაც ისინი ცხოვრობენ. ეს არის რეალობასთან გამკლავების გზაც კი, გარკვეულწილად. აიღეთ თუნდაც ილიკოსა და ილარიონისის დაუსრულებელი კინკლაობა. აი სახურავის ფულის გაყოფაზე კამათი, ან ფუთუნის ფულის ამბავი. კი, მახსოვს. ხო, ეს ხომ უბრალოდ კამათი არა. აქ ჩანს მათი ურთიერთდამოკიდებულება, სიჯიუტე, მაგრამ ფარული სითბოც. დუმბაძე გვიხატავს არა რაღაც კარიკატურებს, არამედ ცოცხალ ადამიანებს, თავისი წინააღმდეგობებით. გასაგებია, ანუ იუმორი აქ პერსონაჟების სიღრმეს ემსახურება, ხო? ზუსტად. და ეს პერსონაჟები მოქმედებენ ძალიან კონკრეტულ სოციალურ გარემოში. აი ის ეპიზოდი ექიმი რომ ჩამოდის და ის დრამატული დიაგნოზი. ამ ბავშვის მდგომარეობა ძალზე სერიოზულია და ბებიას რეაქცია პირდაპირ არ აყს რომ ეძებს ექიმისთვის. ხო, ეგეც ძალიან ნიშნანდობლივია. ან ილიკოს რჩევა ძაღლს კოჭლობა ასწავლონ. ეს სცენები ხომ მხოლოდ სასაცილო არ არის, იმ სოფლის მიკროსამყაროსაც გვიჩვენებს, არა? ზუსტად. ეს გვეჩვენებს იმ მჭიდრო ერთმანეთზე გადაჯაჭვულ საზოგადოებას, სადაც ყველაფერი ყველამ იცის, სადაც რეაქციები შეიძლება გულუბრყვილო ან არალოგიკური ჩანდეს გარედან, მაგრამ თავისი შინაგანი ლოგიკა აქვს. ბებიასთვის არაყი ექიმთან, ესე იგი ურთიერთობის დამყარების საშუალებაა. ილიკოსთვის კი ძაღლის კოჭლობა პრობლემის მოგვარების რაღაცნაირი გურული ხერხი. ხო. ეს საერთგვარი თბილი, მაგრამ ზოგჯერ ალბათ ჩამხუთველიც კი სამეზობლო, თავისი დაუწერელი კანონებით. და ამ ყველაფერს ჩვენ ვინმეს თვალით ვხედავთ ზურიკელას პერსპექტივიდან, არა? კი ბატონო. მაგალითად, ანონიმური სასიყვარულო წერილის ეპიზოდი ჯერ გაურკვევლობაა, მერე კი ილიკოცა და ილარიონიც როგორ იჩემებენ ამ წერილს. კი. ან წირასთან ერთად ღამის სიარულისას განცდილი შიში და თან იმის მცდელობა, რომ ეს შიში არ შეიმჩნიოს. როგორ მოქმედებს ეს მთხრობელის ფაქტორი? ეს საკვანძო მომენტია, ვფიქრობ, რადგან ყველაფერს ზურიკელას ამ ბავშვის თვალით ვხედავთ. სამყარო ერთდროულად გულუბრიყვილო ჩანს და უფრო მკაფიოდაც. მისი გადმოსახედიდან უფროსების ქცევა ხან კომიკურია, ხან სრულიად გაუგებარი. ჩვენ თითქოს მასთან ერთად ვიზრდებით, მის შიშებს და აღმოჩენებს ვიზიერებთ. აჰა. სწორედ ეს პირველი პირის თხრობა აქცევს მკითხველს ამ სამყაროს თანამონაწილედ, არა უბრალოდ გარედამკვირვებლად. ეს ამბავს ძალიან პირადულ განზომილებას სცემს. მართალია. მაგრამ აი ამ იუმორის, სოციალური სურათებისა და ბავშვური აღქმის მიღმა თქვენს მიერ მოწოდებულ ნაწყვეტებში არის უფრო ღრმა, ლირიკული, შეიძლება ითქვას ფილოსოფიური მომენტებიც. ბებიას ის გულწრფელი ლოცვა ილიკოს კეთილდღეობაზე. კი, ძალიან ძლიერი მომენტია. ან დომენტის იმ სოფლის ერთგვარი მოაზროვნის ნასვა მდგომარეობაში წარმოთქმული ფიქრები, რა არის ადამიანი, რაღაც აკლია, ამიტომ წახდება. ეს მომენტები როგორ ჯდება საერთო აი ამ ხალისიან სურათში? ფიქრობ, ეს მომენტები აუცილებელია ბალანსისთვის და, რა თქმა უნდა, სიღრმისთვის. ისინი გვაჩვენებენ, რომ დუმბაძის სამყარო არ არის მხოლოდ ანეკდოტების კრებული. ეს არ არის მხოლოდ ხუმრობები. ამ იუმორისა და ყოველდღიური აურზაურის მიღმა იმალება ძალიან დიდი სიყვარული, ზრუნვა, ადამიანური ტკივილი და ცხოვრების არსე დაფიქრებაც კი. გასაგებია. დომენტის სიტყვები თუნდაც ნასვა მდგომარეობაში ნათქვამი ან ბებიას ლოცვა,
ამ ერთი შეხედვით კომიკურ პერსონაჟებს მოულოდნელ ტრაგიზმსა და ადამიანურ სისრულეს ანიჭებს. სწორედ ეს კონტრასტი ხდის ნაწარმოებს ასე მდიდარს, ასე დასამახსოვრებელს. მაშასე, აი ამ ფრაგმენტების ხელახლა გადაკითხვისას თქვენთვის რა არის მთავარი, რაც გამოიკვეთა? ალბათ ის, თუ როგორ ახერხებს დუმბაძე ამ მოგლე თითქოს და უბრალო სცენებში, როგორ ატევს ადამიანური ცხოვრების მთელ სპექტრს, სიცილსაც და ცრემლსაც, ყოველდღიურობას და მარადიულობას. პერსონაჟების უნიკალურობა, ეს გურული იუმორი, სოფლის ატმოსფერო, ეს ყველაფერი ქმნის სამყაროს, რომელიც ერთდროულად ძალიან კონკრეტულია, გურულია და ამავე დროს საოცრად უნივერსალურია. მართლაც. და აი ბოლოს ერთი კითხვა მინდა დავსვა თქვენთვის, ჩვენი მსმენელისთვის დასაფიქრებლად. ხომ არ არის სწორედ ეს აი დიალექტის ადგილობრივი ხასიათების წესჩვეულებების ასეთი სიზუსტითა და რაც თავარია სიყვარულით ასახვა? ხომ არ არის ეს ის გასაღები, რომელიც ამ ერთი შეხედვით ძალიან ლოკალურ ამბავს მსოფლიო ლიტერატურის ნაწილად აქცევს და ნებისმიერი კულტურის მკითხველისთვის ასე ახლობელს ხდის დროისგან დამოუკიდებლად?